მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მე გადავიღო ვიდეო აპლიკაციებზე, რომლებიც ძალიან გვანან ჰანი გეინს და ყოველ დღე გამომუშავებ რაღაც ფულს არაფრის კეთებაში, უბრალოდ ჩემი ინტერნეტის გაზიარებაში. მაგრამ სანამ ვიდეოს დავიწყებდეთ, მინდა რომ დიდი მადლობა გადაიხადოთ 400 გამომწერის, 401 უკვე. ანუ კარგი არის ძალიან ჩემი აზრით, იმიტომ რომ ვიდეოების გადაღება არის რაც დავიწყე სადღაც 6 თვისი და უკვე ვართ 400 გამომწერზე საქართველოსთვის, ეს არის ძალიან კარგი ჩემი აზრით. აი, სანამ გადავიდეთ ვიდეოზე, მინდა კიდე ერთ რაღაცა ვთქვა. ახალი ის დავდე, რა ქვია, სიმღერა დავდე, იქნება სიმღერის კი არა, ზოგადად ჩემი Spotify-ის, iTunes-ის და შემდეგ YouTube-ის სხვადასხვა ლინკები აღწერაში ჩაიდეთ და მოუსმენთ, ძალიან გთხოვთ, ძალიან მომეწონა მე თვითონაც ეს სიმღერა, მოკლეა ერთად და დიდ დროს არ წაიღებს. მოდი დავიწყოთ ახლა აპლიკაციების განხილვა, რომელიც ძალიან გავს Honey Gains და ამ აპლიკაციებზე საერთოდ გავაკეთე უკვე ჩემს არხზე რევიუების ვიდეო და მე მგონი ფულის გამოტანის ვიდეოც გადავიღე ზოგიერთზე. ვიდეოში უბრალოდ იქნება შეჯამება და ანუ იმაზე ყურადღების გამახვილება, რომ არის ესეთი აპლიკაციები და შეგვიძლია ეს აპლიკაციები იყოს ერთად ჩართული და ანუ ასე გამომუშავოთ თანხა ყოველ დღე. მოდი დავიწყოთ Honey Gain-ით. Honey Gain-ი არის ალბათ ყველაზე სწრაფი დღესდღეობით, იმიტომ რომ ანუ აქვს მოგებები, აი ჩემ მე თუ გამომუშავე უნდა 33 ცენტი და რეფერალებით მაქვს 47.89, ანუ ეს არის სადღაც 4-5 ცენტამდე სავით რა. ნუ Honey Gain-ზე 2 თუ 3 ვიდეო მაქვს გადაღებული, გამოტანის ფულის გამოტანის ვიდეოც მაქვს გადაღებული და ყველაფერი და ანუ ეს ახალი ჯამპ დასკოლიც დაემატა, რომელიც ნუ მე არ გირჩევით ამას გადასვლას, იმიტომ რომ მთლად სანდო არ ამგონი იყოს ეს ჯამპ ტას კოინი, ანუ აქ ბიტკოინში აღარ გაძლევს, აქ გაძლევს ჯამპ ტას კოინში და ეს კოინი გაუფასურდა, რაც გამოვიდა მაგის მერე ძალიან მაგრას, რომ ისე ბიტკოინში იყოს ჯობია ჩემი აზრით. კაი ხანი ეს ჩაწერილი მაქვს უკვე, ერთხელ ფული გამოვიტანე და უკვე აი როგორც ხედავთ $10.91 ცენზე ვარ ახლა. Honey Gain-ი შეგვიძლია ჩავაროთ ორ აპლიკაციაზე, ერთ კი ორ დევაისზე, ერთი IP-ის ინტერნეტზე, ანუ ერთი IP როცა გვაქვს შეგვიძლია ორს ჩავთ, ორი IP 4 დევაისი და ასე შემდეგ. კი ბატონო, ახლა გავაგრძელოთ Honey Gain-ი, ვიცით უკვე და მოდი გავაგრძელოთ, რა ქვია მას, IP ფონს. April ფონსი ძალიან მაგარი რაღაცა, უკვე ერთი მესამე თუ მეოთხე გამომაქვს უკვე აქეთან ფული, ანუ ეს ავა ეხა $5 და გამოვიტან ეგრევე. ან შეიძლება დავაცხოთ ცოტა ხანი, არ ვიცი, ეხა ბიტკოინში გატანა ცოტა ძვირი, ხო, ანუ ერთი ცუდი ეგ აქვს, რომ გატანა ჯდება ძალიან ძვირი და თუ გაიტან ის ადგილზე, აი რაღაცა PayMethods-ი ხო იყო, თუ გაიტან ვიზა კარტაზე virtual gift card-ი, ან ეს ვიზა კარტა ისეთ რაღაცაა, თითქმის არც არ მუშაობს რა. ძალიან ბანზური რაღაცა არის და შეიძლება PayPal-ზე გატანა, შეიძლება Bitcoin-ზე გატანა, რა ვიცი, დაფიქრდები მე და როცა მექნება საკმარის ფული, მაგის მიხედვით გავიტან სხვადასხვა რაღაც რაღაცეებს. Ну, affiliate-ი აქვს ამას საშინელი რატომღაც, იმიტომ რომ ნახეთ როგორ გაძლევს ფულს, ანუ როდესაც ვიღაცა, აი 76 კაცი იმყოს და ახო ხედავთ, რა ცოტა ხალხი მუშაობს, ანუ ახო ესეც ცუდი რაღაცა არის, როცა გადმოიწერთ ამას, ანუ დააცადეთ, ეს მარტივად ვერ გამდიდრდებით, გასაგებია, ეს არის ესეთი აპლიკაციები, რომელიც passive income-ს გაძლევთ. Passive income-ი ვერ იქნება რაღაცა დღეში 200 ევრო, ხო რაღაცა. შეიძლება მოგცეთ რაღაცა თვეში თქვენ ნახევარში $5 ან რაღაცა ესეთ, რომელიც ასევე ძალიან კარგი, იმიტომ რომ არაფერში იღებთ ფულს, ხო ეს დაიმახსოვრეთ, ფულს გაძლევენ არაფერში. უბრალოდ იმაში, რომ ინტერნეტს უზიარებ ვიღაცას და ინტერნეტიდან საერთოდ არ მიიღო. კარგი, ანუ ამას ცუდი, ხო ეგ აქ რომ გადახდეს მეთოდები აღარ ვარგა, ცუდი არის ძალიან, აღარ ვარგა რა, ძალიან დიდი ისენი არის, რა ქვია, პროცენტები მეაქვს. მერე კიდე ის არის, რომ ანუ ნახეთ, ვიღაც რო გამომიმუშავებს შენ რეფერალი, თქვა გაიტანა $5, ხო $5-ს 10%-ს გაძლევ შენ აქ როგორ წერია, ეგ არის 50 ცენტი. ანუ ამის 50 ცენტის გამოტანა ეგრევე კი არ შეიძლება, ანუ აი აქ დაშბორდში კი არ უშვებს, ანუ შენ გამომშვებულ დაშბორდში კი არ უშვებს, უშვებს ანუ ამ რაღაცა ოფში აქვს, ესე რომ ვთქვა რა, ყველამ რო გაიგოთ, ანუ ესე უნდა ახვიდე $5, ანუ $5-ამდე და მერე შეგიძლია გამოტანა ამ $5-ს, რაც არის რავი უაზრობა ჩემი აზრით, მაგრამ ფულო დაზოგონ ალბათ მაგიტო აკეთებენ, იმიტომ რომ ყველას ახლა რაღაცა 7000 რეფერალი არ ყავს და ანუ აქ აი 76 რეფერალი ყავს და ეს მაგ გამომუშავებული, ანუ აქეა ფული არ გამიტანია მე ამ რეფერალებიდან, ფული არ გამიტანია, ეს არის და თლიანად რაც დავიწყე ვიდეოების გადაღება, ეს 6 თვეა მაქედან შეგროვებული ფული, ასე რომ ძალიან ცუდი რეფერალური სისტემა, მაგრამ არ აღუშავს რა არის რა. ეხლა კიდე ახალი არის ეს შედარებით Pocket Stream-ი, პოზიციონირდა peer to profit-ი, რომელიც საკმაოდ ძალიან მაგარი რეფერალური სისტემა რატომღაც რა. აი ნახეთ რეფერალები 61 კაცი იყოს, ხო? აი ხა რო გადახვიდე, ანუ რამდენიმე ნაირი ის არის, ნახე, ანუ
სხვადასხვანაირი ინტერნეტიდან სხვადასხვა რაოდენობის ტრაფიკს გაძლევს და ამის მიხედვით პრომეთს გამომუშავებ, ანუ პრონაკლებს რა. და ნუ ეს ძალიან მომწონს რაღაცა რეფერალური პირდაპირ ემატება აი აქ და გამოტანის მინიმალური ზღვარი არის $2. $2 არაფერი არის, ხო? აი ლაიტკოინში რო გავიტანი მაშინ რა. ასე რომ ძალიან მაგარი რაღაცა არის, ანუ პირდაპირ აი Coinbase, Binance, ესენი შეიძლება ეგრევე მიიღო. ეს Trust Wallet-ი რა მეგონი. ეს Electrum არ ვიცი რა. ხო და ანუ კარგი, ანუ ჩემი აზრით peer to profit-ი iPhone IP Royal Phone-ს ცოტათი ჯობია, მიუხედავად იმისა, რომ IP Royal Phone-ი ჩემი აზრით ცოტა ჩქარჩქარა გამომუშავებს, თუ ერთი კაცი ხარ მარტო და ერთი ის რა ქვია, ერთ device-ით მუშაობ. და ხო, ანუ ეგაა რომ ანუ IP Royal Phone-ს და peer to profit-ს ერთი device-ი გაქვს შეერთებული, ერთ ინტერნეტზე, რაც ჰანიგენთან შედარებით ცუდია, იმიტომ რომ ჰანიგენზე ორი შეგიძლია შეერთო. მაგრამ ანუ რავი, ამ დროისთვის ჩემი საყვარელი არის ჰანიგენი, მე არის peer to profit-ი, მე არის IP Royal Phone-ს და მე საბოლოოდ არის Pocket Stream. Pocket Stream-ი არის ყველაზე საშინელი რაღაცა, რაც გამომიწერია და მიჩვენებია ჩემ არხზე იდეაში, იმიტომ რომ აი მართლა არაფერს არ გაძლევს. აი აქემ ფული არ გამომიტანია. Pocket Stream-ზე ვიდეო დავდე დაახლოებით 5 თვის წინ. თუმეტი ხნის წინ არა რა. და ანუ რეფერალები მყავს, რეფერალი მყავს 18. ეხლა დავიმატე რამდენიმე, ეხლა ბოლო რამდენიმე დღეა, მაგრამ ერთი 15 რეფერალი მხოლოდ მყავდა რა. რეფერალებიდან გამომუშავე მაქვს 10 ცენტი ხალხო. იცი რა ცოტა არის. ანუ ესეთი ცუდი აპლიკაცია არ არის, მე მგონი მეორე რა. მაგრამ არის მაინც რა, ანუ სადაც ისინი ჩაწერილი, ჩემი აზრით ჯობია რომ ესე ჩაიწეროთ. ლინკი აღწერაში იქნება, რეფერალური დავთხოვოთ, რომ რეფერალურად გადმოიწეროთ, რომ დაბუსტოთ მეც. მიუხედავად იმისა, რომ არაფერს არ გამომუშავებს, მაინც არის თავის ცაგი რა, ინახეთ my account და აი აქ ხარ. ესე მარტივად ჩვენებს ყველაფერს პაროლის შეცვლას, აი account-ს დავწერთ, მაგედან რომ ეგრევე ხდება, ეხლა მე ზარა პოსტა დაბლარვა და რაღაცები და უბრალოდ თქვენ თუ გინდათ მე ძალიან მარტივია ხო? სპორტი აქვე არის და ასე შემდეგ რა. აქედან მინიმალური გამოტანის ველიუ არის $5, ისევე როგორც IP Royal Phone-ს. აი აქ არის ყველას ცოტა $2 და აქ არის $20. Ну, ეხა $20 ძალიან ბევრია ჩემი აზრით. ცოტა დაუკლონეს, მაგრამ რა ვიცი, ანუ ცოტა დაუკლონ მე ესეთი რაღაცაა, რომ ანუ ნახე ხალხი რას გააკეთებს, $5 ხო ჩუქნის თუ იმით, რა ქვია, რაღაცის ლინკი დარეგისტრირდები და $5-ის გამომუშავება ხა რაღაცა შეიძლება გაჩინოს საცხოვრობ, შეიძლება დაჭირდეს 2 კვირიდან 2 თვემდე რაღაცა ეგეთი და ამიტომ მე მგონი $10, ანუ $20-ზე ქვემოთ არ ჩამოიყარინა მას არაზროს, მაგრამ ანუ რავი, რაც არის ეგეც კაია ჩემი აზრით რა. ჰანიგენი ნორმალური არის ყველაზე, იმიტომ რომ აი მოგებით მაქვს მარტო ნახე რამდენი რა, აი winnings. ეს არ მაჩვენებს ესე? ხო, მოკლედ მოდი ხო უცფერო დავრენკოთ. გამოდის ჰანიგენი პირველი, peer to profit მეორე, IP Royal Phone-ი მესამე, მიუხედავად იმისა, რომ ეს ორი ერთნაირად მომწონს და ძალიან მაგარი არის ორივე და Pocket Stream-ი მეოთხი. ერა, რავი, ყველაზე ქვემოთ რაც შეიძლება ამაზე საშინელ რაღაც შეიძლება გამომიწერი. კარგი, მეგობრებო, კიდე ერთხელ უნდა გამომეორო, რომ დიდი მადლობა 400 გამომწერისთვის, გთხოვთ კიდე გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ვიდეოები, ნახოთ ჩემი ახალი სიმღერა, რომელიც დავდე რაღაც რამდენიმე დღის წინ. და რავი, გამოიწერთ ეს სულ ყველაფერი, ანუ ტელეფონზეც მუშაობს ყველაფერი გარდა Pocket Stream-ისა. Pocket Stream მარტო კომპიუტერზე უნდა ჩაიწერდეს, ტელეფონის ვერსია არ არის. ანუ ჰანიგენი, IP Royal Phone-ი და peer to profit-ი შეგიძლიათ Android-ზეც ჩართოთ და ამუშავოთ ძალიან ჩვეულებრივად, არაფერი არ გაჭედავს, არაფერი არ მოუვა არავის რა. ყველაფერი კარგად იქნება. კარგით მეგობრებო, შემდეგ ვიდეომდე ნახვამდის.